დღეს აგრარულმა უნივერსიტეტმა ხელი მოაწერა მემორანდუმს საქართველოს სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევით ცენტრთან. ჩვენ აქამდე თანამშრომლობდით და ამ შეთანხმებით ჩვენ თანამშრომლობა კიდევ უფრო ახალ ინტენსიურ ფაზაში გადადის. ფაქტურად ამას უკვე დღესვე ხვალიდანვე იგრძნობენ ჩვენი სტუდენტები, რომლებსაც ექნებათ საშუალება გაიარონ ადგილზე პრაქტიკები, ჩაერთონ სამეცნიერო პრაქტიკულ კვლევით საქმიანობაში და მიიღონ ის ცოდნა, ის პრაქტიკული გამოცდილება, რაც აუცილებელი არის წარმატებული პროფესიონალის ჩამოსაყალიბებლად. ურთიერთთანამშრომლობა საქართველოს აგრარულ უნივერსიტეტთან სამეცნიერო ცენტრს ჰქონდა ადრეს, მაგრამ ეს მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც ახლა შექმნილ სამეცნიერო კვლევით ცენტრში რავლად არის წარმოდგენილი სოფლის მეურნეობის ის პრიორიტეტული დარგები, რომელთა მიმართებაშიც პრაქტიკული მეცადინეობის სამეცნიერო კვლევითი საქმიანობის გავლა საქართველოს აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტებს აგრერიდან წაადგება შემდეგ საქმიანობაში. ეს თანამშრომლობა გაატარებს სისტემატიურ ხასიათს და იქნება ორმხრივად სასარგებლო, როგორც აგრარული უნივერსიტეტისათვის, ასევე სასოფლო სამეურნეო კვლევითი ცენტრისათვის.